პატარაობა შეხაკი დავდიოდი დინამოს თამაშებზე ნაკრების, მაგრამ სულ ის ქონდა რომ გამეორებას რო ვნახულობდი რა, იგი იყო ესეთი მომენტი. უხერხული მომენტი. უხერხული მომენტი და მე მივხვდი რომ იქაც არის ხშირად არის ხოლმე ოლტრაფორდზე იმას არაჩვენებენ. ანუ იმის გამო რომ ხალხმა უყუროს და მე რო ვკითხე ვიღაცებს, ანუ ტელეფონს რო ჩვენ თან რო არის რო იღებენ ტელეფონს და რო ნახულობენ, რო აი მოდი ნახოთ, მოხდა თუ არა. ან რაღაც იქ არ არის ეგეთი რამე. ანუ თამაშით ბოლომდე უნდა ისიამოვნო და წახვალ და სახში რომ მიხვალ მე უნდა შეიძლება თავიდან უყურებენ უკვე იმ თამაშს და ტელევიზორში, მაგრამ აი მე მაქვს ხოლმე, მაგრამ ამოიქნება ტელეფონს და იქ უკიდან ისმის ხოლმე, სო ოლტრაფორდზე, სტრეიტფორდ ენდზე ვზივარ ხოლმე, ვზივარ რა გავარ, იმიტომ რომ არავინ არ ჯდება. და უკიდან ვიღაცას უიგინება. არ და უკან ვიღაცას უიგინება, ხო, როგორ სლენგზე და მე რომ არ მესმის ხოლმე, ერთი გავიგე რომ ტელევიზორში გეყურებინაო, რაღაცა ისე ხე ვიღაცა მომაზახა და ტელეფონი ჩავიდე და ვიჯექი ჩემთვის. აღარავინ აი ეს და მინდა რომ დავჩექინდი, ანუ შესვენებაზე. ფანერად გეყურებენ ფეხბურთი არის მის მათთვის, აი არ არის. გეყურებინა. თან იქ სხვა მომენტია რომ ეს ფანები არიან 20 წელი და 30 წელი ერთ ადგილას ხედან და ამას მე ყიდიან აბონიმენტად, ანუ აბონიმენტს ყიდიან, ვიღაცა მოგიტანს ამონის თამაში და გამოგართმევს. ეგრევე გეთ ყობარ უცხო ხარ. ეხა მე რო სამ თამაშზე ვიყავი, ორი წლიან შუალედი და რაღაც. ეგრევე გეტყობა რა და რო გიყურებს ეგრევე და ანუ უნდა დაამტკიცო რომ ნამდვილად ღირსი ხარ, იგჯდომის რა და ანუ ყველაფერს ღერი ვარ და ყვირი ვარ და ვიგინები ინგლისურად და რაღაც და აი ამ ტელეფონმა მაინც ეს ბოლოს დამაგდა. უკვე რო იმათიანი ვარ. მაინც ქართული რაღაც მაინც იმათიანი ვარ. უკვე და მეთქი აი ლაიქები თუ მაქვს ხა და ტელეფონი ამოვიღე და უკრიდან ვიღაც ისე და მე შესვენებაზე გამოვიდა მიყურებს ეს რაღაც ის ბიჭი და მე რაღაც ფანებს ჩანტები ვიმღერე რაღაცები ამათა და ნუ შემირიგდა სავით რა. არა ძალიან ის არის. ვახ.